ეს არის დაწესებულება, რომელსაც შესწევს უნარი აბსოლუტურად ნებისმიერ ამოცანას და გამოწვევას გაუმკლავდეს და ღირსეულად ატაროს ის სახელი, რომელიც ამ დაწესებულებას მიენიჭა, ეს გახლავთ ბატონი თენგიზ ცერცვაძის სახელი. ეს არის დაწესებულება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელსაც შეუძლია, რომ ასახელოს მთელი ჩვენი ქვეყანა საკუთარი მიღწევებით, საკუთარი რეპუტაციით, საკუთარი შესაძლებლობებითა და დონით. მე მინდა ვისარგებლო აქ შესაძლებლობით და მადლობა გადაუხადო თითოეულ აქ მომუშავე თანამშრომელს იმ უზარმაზარი შრომისთვის, რომლის შედეგადაც არის ის ავტორიტეტიც და ის რეპუტაციაც, რომელიც აქვს და გააჩნია აი ამ დაწესებულებას. ორი თვე გქონდა ჩვენ დრო იმისთვის, რომ მომზადებულიყავით და აი ეს კატექიუს საერთაშორისო აკრედიტაცია მოგვეპოვებინა. მე მინდა მიულოცო როგორც ჩემს კოლექტივს, ჯანმრთელობის სამინისტროს და მთელ საქართველოს, რომ არის ასეთი დაწესებულება, სადაც აი ასე ერთობლივი გუნდი არაჩვეულებრივად მუშაობს. აუდიტი ჩატარდა გერმანული აუდიტორიული კომპანია კატექიუს მიერ, რომელთა წარმომადგენლებმაც ძალიან მაღალი შეფასება მისცეს მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობის და აპარატურის მქონე ინფრასტრუქტურას, ჰოსპიტალის მენეჯმენტს, პაციენტების და თანამშრომლების უსაფრთხოებას. მადლობა გვინდა გადავუხადოთ ჯანდაცვის სამინისტროს, ყველა პარტნიორს, ჩვენს კოლეგებს და თითოეულ ჩვენს თანამშრომელს იმ თავდაუზოგავი შრომისთვის, რამაც განაპირობა ეს საერთაშორისო აღიარება.